ეგეთი სოციალური ექსპერიმენტი გამახსენდა, გააკეთეს რაღაცა ვიდეოების ციკლი, სადაც კონკრეტული ადამიანი ყვება, რომ მე ვარ ძალიან ჭკვიანი, ვიცი ამდენიანად კონკრეტულ кейსებს და რჩევებს გასცემს და განიხილავს. ქონდა სულ ძალიან ბევრი დადებითი კომენტარი. ყველა უწერდა, რომ ხო, შენ ხარ ძალიან ჭკვიანი, ძალიან კარგი. ერთ დღეს მე ერთ ვიდეოდ არ მახსოვს მე რამდენი ვიდეო იყო. დადო ეგეთი ვიდეო, რომ გამარჯობათ, იცით მე არც ისეთი ჭკვიანი ვარ და ვარ ძალიან ზარმაც. მიარტყა საკუთარ თავს იარლიყი. და დააკვირდა რა მოხდა. და რა მოხდა იცი? რა მოხდებოდა? უიმე მეც რა კარგია რა თქვი. ერთი და მეორე. აქამდე რო ასეთ სათასაღებდი თავს ეხარა რატო? ეგეც კი და ყველაზე მეტი კომენტარი იყო რომ გამარჯობა შენ ზარმაცო. როგორ ახარდები? იმიტომ რომ იქამდე რო უწერდნენ რომ კი როგორც ამბობდა საკუთარ თავზე რომ მე ვარ ჭკვიანი, ესეთი. ყველა უწერდა რომ კი შენ ესეთი ხარ. ერთი ვიდეო დადო თუ არა, სადაც თქვა რომ არის ზარმაცი, გამიზნული იარლიყი მიარტყა საკუთარ თავს. ყველამ დაუწერა რომ შენ ზარმაცო, ის აღარ იყო ჭკვიანიც, აღარც ნიჭიერი, აღარც ლამაზი. ადამიანებს როგორც ვაწვდით ინფორმაციას საკუთარ თავზე, ისე იღებენ. ჩვენც ხო გვქონია ეგრე, რამე რომ მოგიყვარო დღეს ძალიან კარგად ვარ, კარგად ხარ. შენ თავსაც დაარწმუნებ არა მხოლოდ მე. და მე შევეცდები რომ შევამჩნიო შენში სიმპტომები, რატო შეიძლება კარგად იყო. რასაც ვეძებ იმას პოულობ, ხო? სიგნალი მივცეთ რომ ეძებონ ჩვენში ის რაც გვინდა რომ იპოვონ. ესე შეიძლება თქვა?